შეზღუდვები და გადაადგილების აკრძალვა, რომელიც ქვეყანაში ორ თვეს გასტანს. ფორმულა ნიუსის წყაროზე დაყრდნობით შეზღუდვები, რომლებიც 28 ნოემბერს დაიწყება, მომავალ წელსაც გაგრძელდება. Უფრო კონკრეტულად, რა შეზღუდვები გველის? გადაადგილებაზე შეზღუდვა 1 საათით გადმოიწევს და 22 საათის ნაცვლად 21 საათიდან დაიწყება. 28 ნოემბრიდან 24 დეკემბრამდე იკრძალება მუნიციპალური ტრანსპორტი, მეტრო, ავტობუსი და მიკროავტობუსი, ასევე საქალაქთაშორისო ტრანსპორტიც. 28 ნოემბრიდან 24 დეკემბრამდე სურსათის, სილამაზის და სპა სალონების გარდა დაიკეტება ყველა სხვა დაწესებულება, მათ შორის ბაზრობები, სამშენებლო მაღაზიები, საცურაო აუზები და სპორტდარბაზები. დაკეტილი ობიექტები დროებით გაიხსნება 24 დეკემბრიდან 3 იანვრამდე. საჯარო სამსახური 3 იანვრამდე მაქსიმალურად დისტანციურ რეჟიმში გადავა. რაც შეეხება კერძო ოფისებს, 28 ნოემბრიდან ისინიც დისტანციურზე გადავლენ, თუმცა ვისაც აუცილებლობა ექნება დასაქმებულები ოფისში ამუშაოს, სამუშაო დღე 15 საათზე უნდა დაასრულოს. დისტანციურ რეჟიმზე მოუწევთ სწავლის გაგრძელება სკოლაში, უნივერსიტეტებსა და ბაღებში. 24 დეკემბრიდან 3 იანვრამდე ნაწილი შეზღუდვებისა შემსუბუქდება, თუმცა შემდგომ ისევ გაგრძელდება. ფორმულა ნიუსის ინფორმაციით, სწორედ ასეთი სახის შეზღუდვები იქნება მომდევნო ორი თვის განმავლობაში. რაზე შეჯერდება მთავრობა და შეზღუდვების რა ვარიანტს წარადგენს, ოფიციალურად რამდენიმე საათში გახდება ცნობილი. რაც არ უნდა მთავრობამ ტერმინებით იჟონგლიოროს და ამას წერტილოვანი შეზღუდვები უწოდოს, ეს არის ზუსტად იმ ტიპის ლოკდაუნი, რაც ჰქონდა გაზაფხულზე მცირედი გამონაკლისებით. ანუ საბოლოო ჯამში ეს არის უზარმაზარი ეკონომიკური დარტყმა. 8 თვის განმავლობაში სათანადო მომზადების შემთხვევაში ჩვენ ამის საჭიროება, რომ ჩვენ ახლა ისევ ამ ტიპის ლოკდაუნი გამოვაცხადოთ, ამის საჭიროება არ დადგებოდა. არავინ არ იძახის, რომ არ უნდა შეზღუდოთ ინფექციის გავრცელება, მაგრამ ამ გავრცელების შეზღუდვის უამრავი გზა არსებობს, რომელსაც ვერ ვიყენებთ. გადავდივართ იმაზე, რომ ვკეტავთ ეკონომიკას, სახში ისე ვკეტავთ ადამიანებს რეალურად, რასაც ვაკეთებთ, და გარდა იმისა, რომ ჯანმრთელობის ზიანის გზრდის, როგორც წესი ესეთი ლოკდაუნები და სხვა სომატური დაავადებების გართულებას იწვევს, ამავე დროს შეიძლება გამოუწვრებელი ზიანი მივაყენოთ ჩვენ ეკონომიკას. აქ მთავარი არის არა ის, რა დაიკეტება, ან დაკეტვის პერიოდში, აი ეს 4 კვირა იქნება, 5 კვირა, თავრობა პარალელურად რას აკეთებს? დაკეტვას მაშინ აქვს აზრი, თუ ყოველდღიურად გაწერილი გეგმა გვაქვს. გეგმა არ გვინახავს არც პირველი ლოკდაუნის დროს, მით უმეტეს არც ახლა. ასეთი გეგმის, ასეთი მომზადების გარეშე ლოკდაუნი უფრო დამაზიანებელი იქნება. შეზღუდვები იქნება კაცრი, ვიდრე აქამდე იყო. რა თქმა უნდა, ეს არ იქნება სრული ლოკდაუნი წარმოდგენილი. საგდო საბჭოს შემუშავებული აქვს შეზღუდვების პროექტი და ასევე პარალელურად მუშავდება სოციალური პაკეტი, რომ კონკრეტული ოჯახებისთვის, კონკრეტული მოქალაქეებისთვის ეს ბძიმე ვითარება ნაკლებად, ასე ვთქვათ, ტვირთისშემცველი აღმოჩნდეს. მოუწევთ თუ არა პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებს თვითიზოლაციაში გადასვლა? შეზღუდვების პროექტის ერთ-ერთ ვარიანტად არჩევნებში ჩართული პირების 7 დღიან იზოლაციაში გადასვლაც განიხილება. ეს ეხება საარჩევნო ადმინისტრაციას, დამკვირვებლებს, პოლიტიკური პარტიების აქტივსა და სხვა ჩართულ პირებს.